მარკოვცაიასთან რესპუბლიკური პარტიის წევრია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონი თამარ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. საინტერესოა, თქვენ თუ უერთდებით ამ მოწოდებას, რომ დავამ გადაინაცვლოს ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოში და ზოგადად როგორ წარმოგიდგენიათ ეს ერთგვარი პარალელური პროცესი იმ ფონზე, როდესაც ფაქტობრივად უწყების ფუნქციონირება დაწყებულია და კანონი ძალაშია შესული. Первое, что ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხის რომ მოსვდით თქვენ საერთო დროს ამისთვისაც, იმიტომ რომ რესპუბლიკელები ფიქრობთ, რომ მოსვენები, ეგრეთ წოდებული მოსვენების შესახებ კანონი იმსახურებს საზოგადოების ყურადღებას, რადგან ის თვითონ ჩვენგანს გვეხება. Ratom gvekheba da ratom aris aseti mnishnolovani es kanoni. Khshirad rodesats am sakitkhebze saubrobt ადამიანების ამ ასე შეკითხვებს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში ნებისმიერ შეულებ მოგისმინონ, ვინც ცოდნაო მაინც ერკვევა ვთქვათ ამ ახალ ტექნოლოგიებში და ასე შემდეგ, ასევე თან ახალი ამ ტელეფონებით ნებისმიერმა შეიძლება ჩააწეროს მეორე ადამიანი, ან მიაყურდოს, ან ვირუსი შეუგზავნოს და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი ამ პროცესში და ამ კანონში არის ის, რომ ჩვენ როდესაც ვიღაცა გვისმენს, ან რომელიღაცა ჰაკერი შემოვა და ჩვენი კომპიუტერიდან მოიპარავს ინფორმაციას, უნდა მივიდეთ ხელისუფლებასთან და მას უნდა უთხოვოთ დახმარება, რომ ხელისუფლებამ გამოიძიოს და ჩემი პირადი ცხოვრების ხელყოფაზე მოახდინოს სათანადო რეაგირება. მაგრამ ამ კანონით ხელისუფლება თვითონ აკეთებს ამას და მაშინ ვის მიმართოთ ჩვენ მოქალაქეებმა საკუთარი უფლებების დასაცავად, როდესაც ხელისუფლება საკუთარი მის მიერ მიღებული კანონით გადა იმას შობა ქმნის შესაძლებლობას, რომ მოусმინოს ნებისმიერ ადამიანს, რომელიც მისთვის საინტერესო გახდება კონკრეტულ მომენტში. ამიტომაც ეს კამპანია, რომელიც დაიწყო ეს შენ გეხება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ამ კამპანიის არც ირაში მდგომარეობს, რომ ადამიანებმა თვითონ დაიცვან საკუთარი პირადი ცხოვრება. და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რატო უნდა მიმართონ საგ, რა თქმა უნდა, რესპუბლიკელები ამ კამპანიას შეუერთდებით და არ ვიცი ჩვენი პარტიის წევრები ალბათ თვითონ გადაწყვიტავენ როგორც ფიზიკური პირები შეიტანონ თუ არა სარჩელი და იმ იმედი მაქვს, რომ ამას გააკეთებენ. უბრალოდ დარწმუნებულიც ვარ. რატომ? იმიტომ, რომ დღეს არის სიმბოლური თარიღი 31 მარტი, როდესაც უკვე დასრულდა საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ხელისუფლებისათვის მიცემული ვადა, რომელთაც უთხრა, რომ გამოასწორე შენი კანონმდებლობა, რომელიც ადამიანის უფლებათა სტანდარტს არღვევს, და დღეს შენ გეხება თქვა, რომ ეს არის სტანდარტის გამოსწორება. ამიტომ მე მოვდივარ ისევ საკონსტიტუციო სასამართლოში, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო კიდევ ერთხელ უთხარი ამ ხელისუფლებას, რომ ის არღვევს იმ სტანდარტს, რაც ჩვენ დაუდგინეს სინამდვილეში. რა თქმა უნდა, ეს არის ლეგიტიმური, სრულიად კანონიერი გზა იმისათვის, რომ მოქალაქეებმა აჩვენონ დღევანდელ პარლამენტს თუ რა არის საკუთარი ცხოვრების დაცვა, როგორ შეიძლება ადამიანმა პირადი ცხოვრება დაიცვან კონსტიტუციაში ჩაწერილი და კონსტიტუციით აღიარებული პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევასთან დაკავშირებით კანონიერი გზებით. თუმცა ქალბატონ თამარ, ასეთი არგუმენტიც მოვისმინეთ მართველი გუნდისგან, რომ ხომ არ იქცა ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონი ერთგვარ პოლიტიკურ ანგაჟირებულ თემად? Შეიძლება ყველა იყოს პოლიტიკურად ანგაჟირებული მართველი უმრავლესობის გარდა, იმიტომ რომ ეს ხო არ არის ის შემთხვევა, რომ ვიღაცას მოსწონს და ვიღაცას არ მოსწონს. ხომ ხდება პრეზიდენტის გარშემო ოპოზიციური ძალებისა და არასამთავრობო სექტორის გაერთიანება, მათ შორის ამ თემასთან დაკავშირებით? ეს არის ყველაზე სუსტი არგუმენტი. საერთოდ ხელისუფლებას ბოლო დროს ძალიან სუსტი არგუმენტები აქვს, იგივე საკონსტიტუციო კომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებთან და იქ არსებულ იდეებთან დაკავშირებით. ჩვენ რასაც ვისმენთ, ეს უკვე აღარ არის სერიოზული არგუმენტები. ეს არის მუდმივად იმის გაშვერა, რომ პოლიტიკურ პარტიებს აქვს საკუთარი, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პარტიებს აქვს საკუთარი ინტერესები და ახლა ამაში ცოდოა და მიუღებელი, ნამდვილად არაფერი არ არის. აქ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ერთი რამ, რომ მოსმენა, ეგრეთ წოდებული მოსმენების შესახებ კანონზე ყველას აბსოლუტურად ჰქონდა უარყოფითი შეფასება გარდა ქართული ოცნების წარმომადგენლებისა. ამიტომ ეს არ არის PR კამპანია, ეს არის რეალური ხედვა იმისი, თუ როგორი უნდა იყოს სტანდარტი. ეს არის ის, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ ღვევს ევროპის სასამართლოს მიერ არ დამკვიდრებულ სტანდარტს და ევროპის სასამართლო გადაწყვეტილებებს მართლაც არეკომენდაციო ხასიათი კი არ აქვთ. მათ სავალდებულო მოქმედების ძალა აქვთ, ჩვენ ეს კანონმდებლობით გვაქვს აღიარებული. ამიტომ
Ძრაშ, გაიხსენოთ, რაც მოუვიდათ თვითნებობის პარლებში რუსთავიორთან დაკავშირებით, იგივე მოუვათ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სტრასბურგის სასამართლოსაც მიმართავენ საქართველოს მოქალაქეები, არც ერთ ხელისუფლებას ამ მასშტაბის თვითნებობა არ გასულია და წესით არც ამას უნდა გაუვიდეს ამ შემთხვევაში. რას ვითხოვთ იმას, რომ ხელისუფლება მოსმენები არ დაიკანონოს, ფარული მიყურადება არ დაიკანონოს, მაგრამ მეც გეტყვით, ეს ხელისუფლება უფრო შორს მიდის. თქვენ იცით ალბათ, რომ ეხლა იხილება პროექტი საგზაო მოძრაობის წესებთან დაკავშირებით და სერიოზული პრობლემაა, რა თქმა უნდა, საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად დაღუპულთა რიცხვი ყოველდღე იზრდებოდა. ეს საკითხი რეალურად საჭიროებს მოწესრიგებას, მაგრამ აქ მოწესრიგების ფორმად გამონახეს არაიდენტიფიცირებადი პატრული, არაიდენტიფიცირებადი მანქანით პატრულირება და ვიდეო თვალთვალი. ეხლა ეს შეიძლება იყოს არგუმენტად მოყავთის, რომ ეს არის მსოფლიოში აპრობირებული მეთოდი? არ არის ესეთი აპრობირებული მეთოდი, როდესაც გადაადგილდება და ჩვენ არ ვიცით, რომ ვიდეო კონტროლი მიმდინარეობს. ეს უნდა იცოდეს მოქალაქე. იქ არის გაჩერებული მანქანა, რომ ახდენს ვიდეო გადაღებას და მერე გადასცემს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იმ და თან კონტექსტ თუ გავითვალისწინებთ, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ არსებული სისტემა ქმნის შესაძლებლობას, რომ არალეგიტიმური მიყურადება მოხდეს, ამ ფონზე ისე კიდე უფრო მძიმე კანონს იღებ და მე ამატებ არაიდენტიფიცირებადი, ასე ვთქვათ, მანქანით გადაღების შესაძლებლობას, ეს არის პოლიციური სისტემის დამკვიდრება, შანტაჟზე აგებული სისტემის ხელშეწყობა ქვეყანაში და შესაბამისად, თუმცა აუცილებლად მინდა გითხრათ, იქ სადაც იციან მძღოლებმა, რომ მიმდინარეობს ვიდეო პატრულირება, იქაც კი ძალიან ხშირად მძღოლები არ ღვევენ მოძრაობის წესებს, რაც სამწუხაროდ ძალიან ცუდი შედეგებით სრულდება. ძალიან სამწუხაროა ეს, მაგრამ პრევენციას უნდა ჰქონდეს ადგილი, მაგრამ პრევენცია უნდა იყოს თანაზომადი საშუალებით განხორციელებული და ჩვენ არ ვიცით, რა რისკებს შეიცავს, როდესაც ფარულად გიღებენ ადამიანებს. ეს არის არალეგიტიმური ხელყოფა ადამიანის პირადი ცხოვრების და პირადი სივრცის დარღვევის. ამიტომ ესეც არ არის ახლა ჩვენი მოსაზრებები, ეს არის საერთაშორისო სტანდარტი. ამიტომ მათ, როდესაც ხედავთ, რომ აგერს თურმე, რა ქვია, ახალი კანონის მიღებით და სააგენტოს შექმნით ხელისუფლება იკანონებს ფარულ მიყურადებას და მარტივებს საქმეს, ამავე დროს ქმნის პატრულს, რომელიც იდენტიფიცირება მოქალაქეს არ შეუძლია და იმ პატრულს შეუძლია გადაუღოს და ასე შემდეგ. იცით რა, უნდა შევისწავლოთ, რატომ ხდება ეს ავტოსაგზაო შემთხვევები. მიზეზი თქოს, რა არის ამის მიზეზი? მაგალითად, ტელეფონზე საუბარი და ტელეფონით SMS-ების გზავნა საჭესთანაროზის ადამიანი არის შესაძლოა, რომ იყოს ამის მიზეზი? ეს თუ არის საერთოდ გამოკვლეული და იქნება ამ მიმართულებითაც დავიწყოთ ფიქრი და არა იმით, როგორ ვაკონტროლოთ ადამიანებს და სად ხელყოთ ვიღაცების პირადი სივრცე. ამიტომაც ფიქრობ, რომ ეს წარმოდგენილი მათი არგუმენტები არ არის დასაბუთებული და დამაჯერებელი და დარწმუნებული ვარ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ გადაუხოს მის მიერ დამკვიდრებულ პრაქტიკას, იმიტომ რომ ის არ წავა კონსტიტუციური ღირებულებების წინააღმდეგ ახალი სარჩელის წარდგენის შემდეგ. ქალბატონ თამარ, არის მოლოდინი, რომ ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონის შემდეგ ოპოზიცია და ოპოზიციასა და მართვალ გუნდს ასეთ მწვავე დებატების საგნად იქცევა შვიდი თვითმართველი ქალაქისთვის თვითმართველი ერთეულის სტატუსის გაუქმების ცვლილება, რომელიც ამ სტატუსს აუქმებს. სხვათაშორის გაკეთდა მართველი გუნდისგან მინიშნებები, რომ თავის დროზე წინა მოწვევის პარლამენტში სწორედ რესპუბლიკური პარტიის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ზეწოლით მოხდა ამ ქალაქების თვითმართველი ერთეულების მიწოდება. მინიჭება. ეს განცხადება თუ გაინტერესებთ, ირაკლი ტრიპოლსკიმ გააკეთა, შეგიძლიათ გააკეთოთ. ძალიან კარგი, ბატონმა ირაკლის მინდა აქედან მადლობა გადაუხადო ეს განცხადება, რომ გააკეთა. და თქვენ რა შეგიძლიათ მას უპასუხოთ? პირველი და მთავარი, რაც მინდა ახლა თქვენ მაყურებელს უთხრა ამ შემთხვევაში, არის ის, რომ ყველა ხელისუფლება, როდესაც მოდის, ელაპარაკება დეცენტრალიზაციაზე და ხიბლავს ამით ამორჩევას. და დეცენტრალიზაცია მოსწონს ხალხს, იმიტომ რომ ადამიანს ეუბნები, რომ შენ თვითონ იღებ გადაწყვეტილებას შენი ცხოვრების შესახებ, როგორ უნდა მოიწყო შენი ცხოვრება. ამიტომ თვითმართველები ბლობა უნდა გაძლიერდეს, ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილებების მიღება უნდა ხდებოდეს თვითონ იმ მოსახლეობის მიერ და ეს იდეა მოსწონს ხალხს და ამით, ასე ვთქვათ, მოიპოვებენ ხმებს, ასე ვთქვათ, მართველი პოლიტიკური ძალები თავის დროს. და ეს იდეა მოსწონდა მაშინ ქართულ ოცნებას, როცა რესპუბლიკელები ვიყავით კოალიციაში, მაგრამ ამის მერე რესპუბლიკელების, რა თქმა უნდა, დიდი მონაწილეობით, რესპუბლიკელების დაჟინებული მოთხოვნით, თვითმართველობის რეფორმა იქნა დაწყებული. ანუ მერები არჩევითი გახდა, გამგებლები არჩევითი გახდა,
შესაბამისად მეტი მონაწილეობა იყო თვითმართველობის პროცესში მოქალაქეების. Რესპუბლიკელები ასევე ვითხოვდით, რომ მეტი ფინანსები უნდა ჰქონოდა თვითმართველობას, მაგრამ ეს ფინანსები არ გადასცა მაშინ ხელისუფლებამ. Და ახლა აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვაბრალებენ, დიახ, ჩვენ ჩავიბარებთ ამ დაბრალებას დიდი სიამაყით, იმიტომ რომ ჩვენ დღესაც ვთვლით და სხვათა შორის საკონსტიტუციო კომისიას წარუდგინეთ, სწორედაც რომ თვითმართველობის გაძლიერების მიზნით კონსტიტუციაში შესაბამისი დებულებების ასახვის თაობაზე რესპუბლიკელების წინადადება, მაგრამ ნუ არავის ეს საკითხი არ აინტერესებს სამწუხაროდ. Машин, როდესაც მოქალაქეებს ხვდებით რაიონებში, პირველი საკითხი ეს არის, რომ უნდა გაიზარდოს თვითმართველობის უფლებამოსილებები, უნდა გაეზარდოს თვითმართველობებს დაფინანსება, ანუ საკუთარი შემოსავლები, უფრო სწორად. ყველაფერი სწორედ ამას ამბობენ, რომ საკუთარი შემოსავლებით ეს თვითმართველი ქალაქები ვერ ახერხებენ არსებობას. იქნებ გადახედოს საგადასახადო კოდექს და საგადასახადო სისტემას ამასთან დაკავშირებით და იმაზე იფიქრონ, როგორ გააძლიერონ თვითმართველობების დაფინანსება და არა იმაზე, როგორ მოხდეს ცენტრალიზება, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა ხელისუფლება, რომელიც უკვე მეორე ვადით არის, ის ცდილობს რა შეიძლება მაგრად განიმტკიცოს ძალაუფლება და ისინი ცენტრალიზაციაში ხედავენ ამას, მაგრამ სამწუხარო ყველაზე ის არის ჩვენთვის და ჩვენი მოქალაქეების, რომ არც ერთი ხელისუფლება წინას შეცდომებზე არ სწავლობს და ამ გამტკიცებას ცენტრალიზაციისკენ სვლას მიყავს იქამდე, რომ უკვე ხალხის უკმაყოფილება იზრდება და სოციალურად ფეთქებად საშიშ გარემოებას ქმნიან. შეცდომას ისინი სწორედ ამას უწოდებენ, ამ ნაბიჯს. ისინი უწოდებენ, მაგრამ დეცენტრალიზაციით რატო მოვიდნენ ხელისუფლებაში? რატო არ უთხრეს ამ მრჩევას, რომ მერების პარლამენტის არჩევნების წინ, როდესაც თავიანთის არჩევნო დაპირებები და პროგრამა წარადგენს, რატო არ უთხრეს, რომ აი უსინდისო რესპუბლიკელებმა მიგვაღებინეს ეს ცვლილებების არჩევნო კოდექსში, მოგეცით თვითმართველობა, მოგეცით ქალაქები და ახლა ჩვენ ეს უნდა გავაოქმოთ წინას არჩევნოდ? რატო არ უთხრეს? იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან ეს რას ნიშნავს, მაგრამ ეხლა უბრალოდ საუბრობენ რაღაცა რომ ვერ გააკეთეს, იმის გამო თვლიან რომ რეფორმამ არ გაამართლა. არა, რეფორმა უნდა გააგრძელო. რეფორმები ერთ-ორ წელიწადში არ სრულდება. რეფორმებს მრავალი წელი უნდათ. 20-30 იყო მათი პროგრამა, მაგრამ დღეს ვერ ვხედავთ ჩვენ აი ამ ხედვას, როგორ შეიძლება ქვეყანა 2030 წლისთვის განვითარდეს მაგალითად, იმიტომ რომ არ ჩანს. და ყველა ის რეფორმა, რაც ხალხს მოსწონდა, ჩავიდნენ გორში და მათ ამომრჩევლოს ინფლაციის მიზანს. ქალბატონ თამა, კითხო თქვენ ამბობთ, რომ ეს რეფორმა ხალხს მოწონდა, წინ არის თვითმართველობის არჩევნები. ანუ ხელისუფლება ახლადგამს ნაბიჯს, რომელიც არ არის ხალხის მოსაწონი, მაშინ ლოგიკას ვერ ვხედავ, რატომ არიჭერს ხელისუფლება თადარიგს არჩევნებისთვის? ძალაუფლება, ხელისუფლება ძალიან მყარად გრძნობს საკუთარ თავს და დარწმუნებულია, რომ მოიგებს არჩევნებს. აქ ცდება, იმიტომ რომ ყველგან დამერწმუნდეთ, აი შეგვიძლია ერთად წავიდეთ თუ გაინტერესებთ, ნებისმიერ რაიონში, ნებისმიერ თვითმართველ ქალაქში, რომელსაც მიენიჭა ქალაქის სტატუსი. რო უთხრათ, რომ ამას გავაოქმოთ, ყველა იქნება ცალსახა წინააღმდეგი. იმიტომ რომ ადამიანებს არ უნდათ ცენტრალურ ხელისუფლებას უცადონ იმისათვის, იქ წყალს გაუყვანენ თუ ხიდს აუშენებენ. და მე რომ ჩამოვლენ აქ რეგიონული განვითარების სამინისტროში, რომ ჩვენ ჭირდება ხიდი, ისინი ეუბნებიან, რომ იცით რა, ხა თქვენი რაიონისთვის ჩვენ ფული არ აგვაქვს და მეორე რაიონს უნდა მიუცეთ. ვის მოეწონება წლობით ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილების ლოდინი, როდესაც თვითმართველობისთვის უფლებამოსილების გადაცემა ნიშნავს, რომ ეს გაცილებით ეფექტური იქნება, გაცილებით სწრაფად შეიძლება გაკეთდეს და ამიტომ იქით კი არ უნდა ვიაზროვნოთ, როგორ უნდა წამოვიღოთ ყველაფერი სამინისტროებში, არამედ უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას ის, რომ საგადასახადო კოდექს გადავხედოთ, ის, რომ გადასახადები დარჩეს უფრო მეტი ადგილობრივ თვითმართველობას, ის, რომ გავაძლიეროთ თვითმართ შევქნათ მეორე დონის თვითმართველობა, სადაც ბოლომდე ამუშავებთ თვითმართველობის კოდექსს, სადაც ერთ თვითმართველო ერთეულს შესაძლებლობა იქნება მეორესთან რომ ხელშეკრულებებს გააფორმოს და აღნიშნოს, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არაფერს ვამბობ წინა ხელისუფლების პერიოდზე, სამწუხაროდ ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ადგილობრივ თვითმართველობებში კორუფციის ფაქტები გამჟღავდა, ძალიან ბევრი საჯარო მოხელე სწორედ მათ შორის ამბრალდებითაც მისცეს პასუხისგებაში. ხომ არ მეტი კონტროლი ხომ არ არის საჭირო სწორედ აი ამ თვალსაზრისით? იქნებ ეს იყო ერთ-ერთი სუსტი წერტილი თვითმართველი ქალაქების გამოყოფისა? იცით რა არის, საზოგადოება აკონტროლებს და როდესაც თვითმართველ ერთეულში შენ პასუხისგებელი ხარ, შენი თანასოფლელის წინაშე, რომელმაც შენ ხმა მოქცა, გაცილებით უფრო კარგ ფორმაში ხარ და მეტის გაკეთებას ცდილობ, იმიტომ რომ ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ მეტი ადამიანის კონტროლი უფრო იოლია, ვიდრე ბევრის მიერ ცოტასი, როდესაც თვითონ ირჩევს. ცენტრალური ხელისუფლებიდან ამის კონტროლი არ არის იოლი და კორუფციულ ფაქტებს ვერც ადგილობრივ დონეზე გამორიცხავს ვერც ერთი ხელისუფლება და ვერც ცენტრალურ დონეზე. ამიტომ ესეც არ არის ამ შემთხვევაში არგუმენტი.
და როდესაც ერთ სოფელში ყავთ არჩეული წარმომადგენელი, ის თანასოფლელებს საკმაოდ კარგად გააკონტროლებენ და არაფერი ზედმეტის მითვისების შესაძლებლობას და უფლებას არ მისცემენ. გაცილებით უფრო იოლი საკონტროლებელია ადგილობრივ დონეზე მათ მიერ არჩეული ადამიანის ქმედებები, ვიდრე ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან იქ რაიონებში რა ხდება იმის გარკვევა და ასე შემდეგ. თუ არსებობს კორუფციული ფაქტები, ეს რა თქმა უნდა აღმოიფხროს, მაგრამ ეს არ არის ასევე, ანუ ეს არ არის არგუმენტი დეცენტრალიზაციის საწინააღმდეგო. და ბოლოს მინდა აი რა ის კვლევასთან დაკავშირებით კითხოთ, ჩვენ ვისაუბრებთ მოსმენების კანონთან დაკავშირებით, პრეზიდენტი ვახსენეთ და აი რა იმ დაასახელა ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ პოლიტიკოსად გიორგი მარგველაშვილი. როგორ ფიქრობთ თქვენ, აქვს მას საზოგადოების 67%-იანი ნდობა? კვლევა ამას აჩვენებს და არავითარი საფუძველი არ მაქვს, რომ არვენ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თამარ კორძაია, რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო ჩვენთან ერთად. გადაცემა 360 გრადუსი დღეს ამით გემშვიდობებათ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. ჩვენ ერთმანეთს ორშაბათს შევხვდებით დროებით.